ჩვენ გამოვიდითიმასთან დაკავშირებით რომ გვეთქვა ის რომ რუსეთს არც არანაირი არაკანონიერი ქმედება არ განუხორციელებინა უკრაინის მიმართ. ჩვენ კი არანაირი არაკანონიერი ქმედება ჩვენ ამის დაფიქსირება გვინდა და რის შემდეგ რაც ისინი აი კიდევ ახლა შეურაცხყოფას გვაყენებენ არა მარტო მორალურს არამედ ფიზიკურსაც. ჩვენ ამ აქციით არც რუსეთს უჭერთ მხარს არც ამერიკას. ჩვენ უცხადებთ სოლიდარობას იმ რუს ჯარისკაცებს რომლებიც ფაშისტური აი დღევანდელი 21 საუკუნის ფაშისტური სისტემის მსხვერპლი გახდნენ და ეხა ის აი აქ რაც ისმის რომ საქართველო ოკუპირებული არის 9-11 რუსი ჯარისკაცი რომლებიც ჩავარდა ფაშისტების ხელში საშინელება მოხდა და ეხა აქ სულ სხვა თემები წამოვიდა და თუნდაც ის რომ საქართველოს დღეს ამხელა ტერიტორიები დაკარგული აქვს ეს არის ქართული არასწორი პოლიტიკის ბრალი ეს არის იმ რუსეთი არის ამხელა ქვეყანა უზარმაზარი სოფლიომ რუსეთი აღიარა ოკუპანტად თქვენ არ ეთანხმებით ამას იცით რა არის რუსეთი ოკუპანტად რომ აღიარებ ქვეყანას ერთი ციცქნა ქვეყანა ვარ თითისხნევით რომ ელაპარაკები შენ ამ თითისხნევით ლაპარაკით ვერც ოსეთს დაიბრუნებ ვერც აფხაზეთს და დაკარგა არ უნდა და თუ უნდა იყოს დიპლომატი ოკუპანტი არის რუსეთი ერთობა მარტივად გეკითხებით ოკუპანტი არის რუსეთი თუ ანუ იცით რა რას ფიქრობ რუსეთი ოკუპანტი დღეს რუსეთი თუ ოკუპანტი ეს არის ჩვენი დღევანდელი არის თუ არა დამსახურება არის თუ არა ოკუპანტი რუსეთი არ არის რუსეთი ოკუპანტი ნებისმიერი მოქალაქე ნებისმიერი ქართველი რომელიც დღეს საქართველოს დედაქალაქის ცენტრალურ მოედანზე რომელსაც თავისუფლების მოედანი ქვია რუსეთის მხარდამჭერი აქციის ჩატარებას ვინც არ შეეწინააღმდეგება მე მგონია რომ ეს ამ ადამიანს ან სინდისი არ აქვს საქართველოს ორ თვეში უნდა მოაწეროს ხელი ასოცირების ხელშეკრულებას როგორც ჩანს რუსეთის სახელმწიფო გააქტიურებულია და მათი აგენტურაც გააქტიურებულია საქართველოში და ისინი უკვე პერმანენტულად როგორც ხედავთ აწყობენ აქციებს მათ ფაქტიურად ჩვენ ამოგვაგდეს კიდევაც ჩვენი დღის წესრიგიდან იმიტომ რომ ყოველდღიურად გვიწევს მათ გამართულ აქციების საწინააღმდეგო აქციების ჩატარება